დედა არ შეაგინო. არავის არ ვაგინებ, კაცო, მე ვამბობ სიმართლეს. სიმართლე არ არის დედის შეგინება. ბიჭო, ვისაც ჩვენ არ უყვარვართ, იმის არ მაინტერესებს. დედა რა რა ორი ვინაა ის კაცი რომელსაც ჩვენ არ უყვარვართ? ო, თემურიკა! აი სხვა არ იქნება არავინ. თემურიკა ზუსტად ის გააკეთა რაც ათელა! ორეგე პულმარილი. თემუ ჯიგარი ხარ, ჯიგარი. წამოგა რამე მიშლება, გაპიცებ ყველაფერს. მე არ შემეშლება, არ შემიშლი არაფერს. მე მინდა ამ ხალხს ვესიყვარულო. რას იბძვი, ერთი კი მაინტერესებს. არა, მე არაფერს არ ვეთქვი. გაშუქებული ხარ ე? ეს მაგა ლუკას, თქვენ შემოგევლეთ ჩემი სიცოცხლე. თუ რამეს არასდროს ვამბობ, შემიძლია შემისწოროთ, მე მივიღებ. აი არ იყო, არ იყო. მე შემოგევლეთ ჩემი სიცოცხლე. გაილამაზო ცხოვრება. მე სიყვარულოდ არაფერი არ მინდა და არც მაინტერესებს არაფერი. მაგარი გაიგაში იყავი და ათელა. ხარ დღესაც. დავა ღვინო მეიტანე, ჭიქები. კარგი, კარგი. ჩქარა. მე იტას ვერ ეს მაგ მახსენებ შენ. მე მოგიტ არ ეს არ ეს მაგას არაფერი. ამას იცნობ? აი რუსიშვილია ბიჭო. ეს რუსიშვილია, ვა, გეწაზია. რაფერ არ გეტა, რაგვარი ხარ ბიჭო? აი შენ ქინძო. ამას რა ტვინი აქვს თავში? შენ არ იცი ვაჟა. ამას უნდა ბატონ ავთანდილს უნდა ჩვენგვარი. ამას რა უნდა პარკაში გაუკეთო? ჯერ 2000 რა არ იცი ეს რაღაცას გეტყვი. მომისმინე. ეს რაღაცას გეტყვი. ტიაპო ხო არაფერი შევ. მე ბექას კულტურის მერე არ დამილევია. ბექას კულტური ხო ის რო იცი როგორ სიამოვნებს ეს ჩატარო და ყველაფერი? შენ რომ იმ დღეს იმ ყველაფერი შევ. თქვი რომ მე რუსიშვილის გვარზე მინდა გადმოსვლაო იმის არა, მერე ბიჭო, რატო? იმის მერე მინდა დალევა ხო არა მერე ჩემი. აა შენი ხო საერთოდ ხალი კრიტიკულად არ მოგესმით. მე უნდა შემიყვანე. რა კრიტიკულად არ განკუთვნილად ოღონდ რუსი ჯერ 2000 აქვს მოწეული, მეტი არა. გულში არ იყიდება ჩემი გვარი. კი. არა, ჩემი გვარი კი არა. შენს მიმართ. მე კი არ მახსოვს, კი არ მავიწყდება რომ მე შენ ჩემ მამიკოს მორეკავ ხშირად. ხო? და იკითხავ, ეს გაუქებელ რაღაცაა, იცი შენ. შენ წელი სახლის ազარო. მამაჩემს რო იკითხავ რომ როგორა ხარ ჩემო ბეჟანიკაო. მახსოვს? მე ბევრჯერ შევხვდები რომ ამ სიტუაციას. შენ ხარ ვაჟკაცი, კაი კაცი ხარ. მე თვითონ გაგიმარჯვებ შენი კაცობით და შენი ადამიანობით, მგონია. მე შენ რა ვიღაცაზე რაღაცა გული მწყდება, მაგრამ მე ჩემს გულისწყივი ჩემს გულში მოვიკვრა, მაგრამ შენ რაღაც 1000 წელი შენ გინაცვალე რა. გამიგე, რაც გეუბნები? ხომ მეხი რაც გეუბნები? მე რუსთავში ვიყავი. ხო. შენ ვაფშე ვიცი. ისმენ. შევეხუტე ეს სიამოვნება, მაგრამ აი რა უნდა იმ დინოსავრზე დარეკე და გაიგე. აი არა არ მგონია. ჩემიანი. ხო, მე იმას. შოუთე ვაჟა შოუთე. დავაი, სუფრა. წამოგა. შენ იქანა მოდი. მიდი. მე არ ცვალე არა მოდი ახლა, ჩემო ავტობუსზეა. დამიჯექი ახლა გვერდში. და ჩვენ ვაგრძელებთ ქეიფს. ჩემო ჩემო მერი ბებიამ აი იმ ცხოვრებულ საწერი სურათი გოგო. ეგ რე ეგ რე რე აი ჩემო მერა ბებიამ ასე დეიბარა. მოგვიყარა მოგვიყარა შენ თავი. წლის თავზე არა წლის თავი იყო და არამედ ქეიფი. მოდი კოცი და მოგივსო ეგ თვალები კოცი მციმე ეგ თვალები კოცი მციმე. ეს სხვა შემოჯერეს რომ ჩემოდნები როგორც სანთელი გამორათე ჩემ გენაცნობები შემოჯერეს ჩემოდნები როგორც სანთელი გამორათე ჩემონადო. გენაცვალები. გენაცვალე მეც. არ მომიპარავს მიპოვნია, ეხლა ჩემია. ნატაშა? როგორ სიყვარული ოხლა ძნელია. ლა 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 გასაღები მოტანია ჯიბეში? რა გასაღები გოგო რა? გოგო.